Radio Heretis, დამფუძნებელი კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისაგან რადიო ცხელი შოკოლადისთვის ლიცენზიის შეჩერებას ითხოვს. Რამაც სამხარაძე ამბობს, რომ ცხელი შოკოლადი, რომელსაც მარეგულირებელმა კომისიამ კონკურსის შედეგად ლიცენზია ინოვაციური პროექტისა და პროგრამული მრავალფეროვნებისთვის მიანიჭა, დაკისრებულ მოვალეობას ვერ ასრულებს. Radio Heretis დამფუძნებელმა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წევრებს კიდევ ერთი წერილით მიმართა. Ამჯერად რადიოს დირექტორი 2011 წლის 30 სექტემბერს ჩატარებული კონკურსის შედეგების ბათილად ცნობას და ხელახალ კონკურსს ითხოვს. მათთვის ამოსავალი წერტილი იყო პროგრამული მრავალფეროვნება. Სწორედ ამიტომ მიეცა ხო ლიცენზია, რომ საზოგადოება ითხოვდა პროგრამულ მრავალფეროვნებას. Და ისინი ვერ განახორციელებენ ამ ყველაფერს იმისა გამო, რომ შეუწყდა დაფინანსება, მოატყუა კომისია და ბუნებრივია არხი პარალიზებულია გაჩერდა და ჩვენ დავიჩაგრეთ. Დავა ორ რადიო მაუწყებელ შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ რადიო მაუწყებლობის ლიცენზია ცხელ შოკოლადს მიანიჭა. წინაკვირას რადიოს თანამშრომელთა ერთი ნაწილი დაითხოვეს, ნაწილმა კი ცხელი შოკოლადი თავად დატოვა. თუმცა ცხელი შოკოლადის ერთ-ერთი მფლობელი შორენა შავერდაშვილი ამბობს, რომ ამ ეტაპზე მხოლოდ რადიოს რეორგანიზაცია მიმდინარეობს. Სალიცენზიო პირობები არაფერი არ შეცვლილა, არც იურიდიულად, არც ფინანსურად. Სწორედ ის ვალდებულებები, რაც ჰქონდა ჩვენს პარტნიორ კომპანიას, იმ ვალდებულებებს ახორციელებს და ბოლომდე მიიყვანს. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში კი მიიჩნევენ, რომ რადიო ცხელი შოკოლადი სალიცენზიო პირობებს არ არღვევს. Რადიოში მიმდინარეობს რეორგანიზაცია, რისი კანონიერი უფლებაც კომპანიას გააჩნია, რადგან მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონით წელიწადში 90 დღის განმავლობაში გადამოლა და 120 დღე წყვეტილად სამაუწყებლო კომპანიას შეუძლია შეაჩეროს მაუწყებლობა. Radio Hereti, radio მაუწყებლობის სიხშირის მოპოვებისთვის ბრძოლას სასამართლოს გზით განაგრძობს.